Amore să mă ridic, așa cum mîndră gîtfă do, bătuni câștigala de gâtul, ce ne este umare energetică, își sădă bunul resurse, bismenistie da, ma do bătuni gîtfă do, cu asta vreți câștigă bătuno, de băguri oricis, banzilzem, rom, măgăsiot că este anam tari pe bis, zic că do, austerlici codat, îi cânde verbo a chefet sau bari, ma do bătuni gîtfă do, cu asta vreți, tidi ma do barom, ai zic că da, cu axa șoale barom, ma cobe bătuni ce mău cu adat, cu ani azi zic moi sminot, princip și asta s-a dat pe edit, asta s-a dozit și a suleta, zelen, cargie, da, s-a se amunua. Mahare, s-a fost un vreda, bolit pirul, el vește, a fost, dar s-a fost, a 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 Chiar în zilele mele de înspăcere, gătpo bășio, ai stări piorom, eseri samase volze odase, și atunci bez cheltuială. Deci uite care are este energetic să prisros, ai să vezi că poți să găsești să crezi seme că își să am, atunci este bagrab. Ai văd gălșeu pe de, dar își fii teșe gătva. Am cald, am calis gălsa, de vreodată mi-aș răsăt copit. Pirol și mă gândesc anume cuit, eu sunt cu un telemac curăpels, talent de dimă două mii Ithrat Mocovistvis, ovitvis vciamul nevist, când televizia și Moskva. Nu, da, sunt șechit cu sfat ce e heba, tariful tău nu-i mărte bași, vârf mă gâxe ne bat, am de nimic de sin, ce nu-i mărte, ce tam pe bas, telastan, interau, telastan, da, energoprostan, mă hărfet, tariful și înțireba, sam interior, mă zătot, mă gâmi atât de trit, mă gram, sam suharul ar fi sfrumes, ai sa hebam holod. Îm adam ia nevze, îm ujă chefze, vin să moi xmar samas kilovatam de samas 10 kilovatam de electroenergie. Și atunci vom să ce e heba e saris. Sam tu iani și atunci vom să es mohta, cu un taurobis mohtomnit, mohtari cu sami tu ta forme boli cu el șef, fel șef rulebă, radgan cu un quinta, kide, detalurat, cam o cavar cu iot, tu ramdina taris, kide, și sa zlebele, tarife bișe în sirebă, da, tu șeiz leba, ai sa hose, si madam ia nebzez, da, imo ja hebzez, vinț, samas kilovat de met electroenergia, smoi mors. Sam suharot, tresra, ședege bițmi vihet, holodam holod, și sa zlebele gahta, tarife bișe în sirebă, holod, Im adamianebs da im ojakhebze, vinc 300 kilovatamde elektroenergias moixmars. Me minda aseve ganmarteba gavaketo imastan dakavshirebit, im adamianebs visats kommunaluri mritsqvelebi ak jer kidev da tamritsqvelianeba ar ari dasrulebuli, im adamianebistvisats igive გადასახდელი იქნება რაც რასაც 300 ისად რასაც მოიხმარს ის ადამიანები რომლებიც 300 კილოვატზე მეტს არ გამოიმუშავებენ ეს უკვე შესულია ძალაში სამი თვის მერე ჩვენ მე პირობას ვიძლევი რომ ჩვენი მთავრობა იძლევა იმის გარანტიას რომ ტარიფები არ გაიზრდება ყველაზე რთულ შემთხვევაში დარჩება ისევ როგორც არის დღეს შემცირებული ხოლო საუკეთესო შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება განვიხილოთ ამ სამი თვის განმავლობაში რამდენად გვექნება შესაძლებლობა კიდე მოხდეს ტარიფების შემცირება და მე გამი ზერა ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ ბაიც დიდი და კარგი გარღვევა მოხდა ეს თითქმის ყამერი იყო ეს ინფორმაციაც კი არა ხონდა არ არის საზოგადოებას ეს სემეკი დახშული კადორა იყო ბნელით მოცული ბიოგრაფიის ადამიანები და რასაც მეახსენეთ ვფიქრობ ეს დიდი გადაჭება არის რა თქმა უნდა სემეკის მარეგულირებული კომისიის გადასაწყვეტი თემა იყო მაგრამ ჩვენ ავიღეთ ინიციატივა შეიძლება ჩვენ პირდაპირი ბერკეტები არ ქონდა მაგრამ სამუშაო ჯგუფში ჩართული ყავდა ენერგეტიკის სხვადასხვა წარმომადგენლები ჩართული იყო თვითონ სემეკის წარმომადგენლებიც და ერთდროულად მაინც მიმოხდეთ ეს შეთანხმება რომ მოხდარიყო სამნახევარი თეთრი დაკლება მაგრამ სამწუხარო არის ის რომ ამ ყველაფრის გაკეთება შესაძლებელი იყო გასული წლების განმავლობაში და ნამდვილად საცხენია ის რომ ამდენი წლის განმავლობაში ჩვენმა მოსახლეობამ ჩვენი მოსახლეობის ზურგზე გადაიარა ამ ყველაფერმა ეცი არა ხახალო ეს ხელისუფლება მეგონი შეთანხმებული იყო ნაცმოძრაობა რომ კოლექტიურად ეძერცვა ქვეყანაზე ამ ხელდარები მათ კომპონენტებში ჩანს რა აშკარად ჩანს და ეს ეს ენერგოპრო საერთოდ გამოცანაა და საერთოდ ანაკლებს ან ბატონო დავით მნიშვნელოვანი არის ის რომ ტარიფების შემცირება მოხდა მხოლოდ და მხოლოდ კომპანიების ამონაგების ხარჯზე. აქ ყველა ინსაინვესტიციო ვალდებულება, რაც ჩადებული იყო მემორანდუმებით და კონტრაქტებით, ყველა დარჩა ძალაში. ის ვალდებულებები აუცილებლად უნდა შეასრულონ
companiei, da, gasul, când rodisat mohtat aripis, camuțat aripis, taklebis, camuțat eba, naționalul mozraobis, sunt pridan, rar reacție din mohtat, pe la fel. Ipo sau barima za titko, ce ai, sa investiția valde bule de viama uvet, sa ari sitruet, uili, minda ultra ce mi-a fost masa hleba, holodam holod, ospa la fel, șem sireba, mohtat, am companie bis, harze, da, minda gitrat, sa da, sa da, hotmeti, da, normuț milion, larande, dar ceva, greș, ce ai nicotnis, masa hleba, și în romelis, alian seriozul. Eta parida. Smatrați că ha, răgând energeticii ministri chiar da să gândească că de aici tu pe am simțit și mă simțeau dar vai modice electroenergia ze, șeful trebuie să găsească da, ai da, tu ai nam de nădic nebit mobilizabile biro maximalurat, da însăt cartoile mă ucvale blebi suplebe. Principiul este că vale, că vale bătăi de vasta modit cuat, vai zi nevoie și urmă da fixirea do, eronuri mai este cuat să facem tauroba vata da, eu vat coprom tendinția ministri că trebuie maximalurat de loc, halte se interesează, da, este la ce? Că dacă s-a interesat, da, mi-a ne-i ecoi, e tit, fist, e cam un conebeli, e cu inginerii, e sau s-a cargat din pormele lui, ca să ego. Mantcoarom, mritcoeli, mușau, upro, strapat, tuki, deni, da, nu, o asocia standardi, da, mantan, mult copil, da, vidă, mai și acetul, n-a hetut, l-am denigat, deni, mantan, o asocia, ne va arăta, o asocia, pikis, da, slari, o asocia, huti, o asocia, șvidio, ara pe kizros ora sozdat khutbezetski adeso moskvilobebe qela uzrems pritskhali tu dupros apatriarebs da nebisvier telasis specialisto kitko agiarebs saubas ese seshvakuris varis mosakhraobisagan kolektivurat tanxebis amokachisa imakciot amas kuratori ekha tkveni kompetencia nandubat ara tsesti amas seneki una aketebes tsam bevri eseti ai khorelebi da isenia rom ragatsnairad maximalul მოგება ნახოთ. Იგივე ახლა რაც მე თავი მახსოვს ამ ენერგეტიკაზე რამდენი სპეციალისტი წარმომიყვანია ყველა ჯერდება იმაზე რომ სოფლიოში ყველგან ჩვეულებრივი მოვლენა ხო თქვენ იტალიაში რო ვიყავით დაწუნებული ვარ იქაც სეზონური ტარიფები იქნებოდა მეცაზგეთ სადღეღამისო ტარიფებიც განსხვავდება ამას წინაზე სხვაშეს ფანტასტიკური ფილმი ნახე დოკუმენტური ფილმი იყო აი მისი ლონდონში როგორ შეიძლებოდა ფეხბურთის მატჩის შესვენებების დროს თელ ლონდონ შუქი გამორთოდა თურმე ინგლისელებს უკვა ჩაისმა და ფეხბურთის თამაშის დროს ხუჯერ თავდა ჩაიდანს და აი მთელი ეს ენერგეტიკა მობილიზებულიყო იმაზე რომ არ გათიშულიყო აი ამ ფეხბურთის მატჩის დროს ელექტრომომარაგება ლონდონში ყველა აღმასლოსა 7 თუ 8 მილიონი ოჯახი უყურებდა ფეხბურთს და თავმოთ ეს ყურების გზას ინგლისელს უკვე ჩაისვა და ჩართვა დედის. აი რატო გეუბნებით ანა ჩვენთან პიკი არის ნუ სადღაც ალბათ 7 საათიდან 10 საათამდე ყველაზე მეტი დატვირთვა. ბერგან ქეო ბერგი მოგასმენთ მოგულივართ რომ ორი მრიცხველი ნამდვილად მნიშვნელოვანი თემაა ზოგადად ტარიფების თემა შევმუშაოთ მუშაოთ ამ თემასთან დაკავშირებით რომ მოხდეს ასე ვთქვათ საათობრივი გადახდა ელექტროენერგიის და სხვათა შორის უცხოეთში კიდევ თურქეთთან როდესაც ჩვენ გვექნება ელექტროენერგიით ვაჭრობა ახალი ხაზით რომელიც უკვე დასრულებულია 500 კილოვატიანი ახალი გადამცემი ხაზები ჩვენი მხრიდან ყველა სამუშაო დასრულებულია ველოდებით თურქულ მხარეს დარჩენილი აქვთ სამუშაოები და მე ფიქრობ ალბათ მარტი აპრილის თვეში უკვე იქაც დასრულდება სამუშაო და ჩვენ უკვე შეგვიძლია ელექტროენერგიის იმპორტ ექსპორტის განხორციელება რა თქმა უნდა ჩვენ დავიწყებთ მოლაპარაკებებს, ასე რომ ვთქვათ, ამაში მსოფლიო ბანკსაც აუცილებლად ჩავთავთ, რომ გვითხრან თავიანთი შეხედულება, თუ როგორ შეიძლება ამ ტარიფის დარეგულირება, რომ საათობრივი ვაჭრობა იყოს ევროპასთან. ჩვენ თურქეთის გავლით ევროპაში შეგვიძლია ელექტროენერგიის გადანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვათაშორის მსოფლიო ბანკის სავალუტო ფონდის მოთხოვნაც არის, რომ ჩვენ უკვე ნელ-ნელა გადავიდეთ ევროპულ, როგორც ევროპულ განვითარებული ქვეყნებია. ეხლა არის ასგანაშე დაძაბული სიტუაცია არისო და მოგხედეთო მოგვაშორეთ ნაციონალები არის ეგეთ ესენესი არის ეყოფაც რაც იბატონესო მოდით ამ იმას ნაციონალგაზ მე შევეხოთ მე რატო შეგეკითხეთ ეს ახლა მათა კარგად ვერ ყვება ენერგეტიკაში ყველა ეს დისტრიბუტორი ვისაც შემოარ ჩვენთან დენი გამრიცხვლიანებელზე თავს იკლავს ხომ შეფეჩერებინა აი თქვენ მათა ინფორმირებული ხართ ევროპაში როგორც არის ყველგან რუსეთში დაიწყეს ორი მრიცხვლის დაყენება რამის ეს საათებში დაბალი ტარიფით ეწოდება დენი
ai pikis saatebshi da amisas pikis saatebshi salgam ritskhvele unda ikos da amisaatebshi es es shveba ikneba khalkhistis ai me gavigero magalitsat ebashi austria es ukve shesazlobeli ar aris autsilebeli ori ritskhvelis daqaneba isia ganitarimuli tekhnologiebi aris tsifruli ritskhvelebi romis daqanebats namdulat shesazlebelia es ratkomaunda amis investitsia kontaktebtan aris dakavshirebuli chven rodesat milat imis shetankhmebaze ro ukve gvekneba tarifi ისე დარეგულირებელი რო საათობრივად შეგვეძლება ვაჭრობა, რა თქმა უნდა, ამის აუცილებლობა დადგება, რომ ჩვენ მოვახდინოთ ახალი გამრეცხვიანება და მთელი ქვეყნის მოსახლეობა. არა, შეიძლება ვარ. ძალიან კარგი, თუ ამას მიხედავთ, ეს რაღაცა ეკონომიას გაუწევს ხალხს. მან ხო რა ხდება ახლა, დაუშვა თუკი 10 საათის შემდეგ მოხმარება დენის საკლებულობს, ხალხი გადაეწყობა, აი დაუშვა იმას, რაც მანქანას 10 საათში ჩართავს და არა 8 საათზე. დენის მოთხოვნილება ამ დროს ხო პიკი არის 10 საათამდე და მე რეკადობა ნაკლებს გადაერთეს. მას სასარგებლო ესეთი აი დეტალიზაციაც კი მოსახლეობა ნაკლებს გადაერთეს. კი, მოსახლეობას მიეჩვევა რა თქმა უნდა ეკონომიკის გაკეთებას ჩვენ ხა მიჩვეული ვართ მაინც ძველი საბჭოთა კავშირიდან არავინ არ უყურებდა ელექტროენერგიის მოხმარებას ისეთი იაფი იყო ასე რომ მომავალში ამასაც ყურადღება მიეცა. მაგრამ ეს კახარო ამერ შეხედული ხა ორი თვის კვალობაზე მართლა დიდი გარღვევა მოახდინა და აი გუცფელად გეუბნებით არ გეპიფერებით თქვენაც გააკეთეთ თქვენმა სამინისტრომ აი კონკრეტულ და ყველა ოჯახი იგნოს. ეს შეკითხვა საერთაშორისო ენერგეტიკოსმა მითხრა, რომ კითხეო კახასაო. აი ეს გაზი, რაც შემოდის საქართველოში, მიდის თურმე და გათეთრების ყველაზე ის კონდაიკი ყოფილა ეს გრესი რო არის. გარდაბნის. და იგ რეალურად თურმე ის გაზი არ იხმარება. და რაღაც თორდება, რაღაცები, რაღაცები ვიცი რომ დახურული ინფორმაცია გაგიჭირდებათ მოძიება, მაგრამ როგორ მოდით ამაზეც ვიფიქროთ. მე მეტიც ვიცი რომ აი იგივე რუსეთიდან შემოსული გაზიც არის აი ძალიან მაფინჯის ის აქვს პრაქტიკა, სააკაშვილის კონდა ეს პრაქტიკა თავის მომხრებს ფაქტურად უფასოდ აძლევდა გაზს. ბეჟუაშვილს ზალე პირდაპირ გეუბნები. რატო უნდა ქონდეს ბეჟუაშვილს 200 უბამეტრი მილიონი ხო უფასოდ გვეკუთვნის ჩვენ სამხრეთში გადის გაზი. აი მას ბეჟუაშვილს აძლევს. ეს ბეჟუაშვილი ვის ეყიდის, რატო ყიდის, როგორ ყიდის? ჰე, ჩვენი წილია, საქართველოს სახელმწიფო წილია ის 200 მილიონი. მე მეც გეტყვით, აი ბეჟუაშვილს სხვა ფასად აძლევენ გაზს. ელექტროენერგიას დანარჩენმა მე მაგალითად ბევრს ვეხდი. რატო უნდა ვიცდიდე მე იმას, რასაც მაწერენ და რატო არ უნდა ისწრიდე? გასრაც შეიძლება, გასრაც შეიძლება ჩვენ გვაქვს საშუალება მივიღოთ შახტენიზიდან. კი, ვიცი, მაგრამ ტრანზიტული გაზი რომელიც მინდა 10% ჩვენ შეგვიძლია ასევე მივიღოთ რუსეთიდან სამხრეთის მიმართულებით მიმავალი. კი, რაღაც 200 მილიონი. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ასე რომ ვთქვათ, ამის გარდა ჩვენ ჭირდება და კიდევ ყიდულობთ აზერბაიჯანიდან დამატებით სადღაც წლის განმავლობაში წლის ჭრილში ჩვენი ქვეყნის მოხმარება არის სადღაც 1.9 მილიარდი გაზრდილია შაშანეთთან შედარებით გაცილებით. ხო და აი ყოველ შემთხვევაში თუ ამერსაც მიადევნებ თვალს რა აი გაცილებით ნაკლები ხარჯი ექნება მოსახლეობა და მე გამოხარდება. მოდით ჩვენ ტრადიცია დავავიღოთ, მე ყოველთვის ვთქვით რომ მთავრობის წევრებს მაყურებლის ესე ვთქვათ ეთერის დაუთმო და შემოვაყვანეთ მაყურებელი იქნება განსაკუთრებული შეკითხვა ქონდეთ. გისმენთ ხალხო ეთერში ხართ. დიახ, ეთერში ხართ. გამარჯობათ ბატონო დავით. გამარჯობათ, ცოტა ხმამაღლა. გამარჯობათ ბატონო დავით და გამარჯობათ ბატონო კახი. გილოცავთობა ახალწელს მრავალს დაესწარი ძალიან დიდი პატივისცემით. ბატონო კახი, თქვენთან გვაქვს ესეთი შეკითხვა. მე ვრეკავ მუხიანიდან. თქვენთან არის კერძო ენერგო კავშირი, ესეთი გაზი შემოყვანილი. ერისედაც რომ ცოტა მეტს ვიხდით ვიდრე ყაზახ გაზი იხდი, ყაზახ გაზის მოხმარებლები იხდიან, ნუ ეს კიდე არაუშავს. აი ისეთი გაზი შემოდის, რომ ეხლა გამათხლის გამაცხელებლები ძირითადად გვაქვს გაზზე. საერთოდ ვერანაირად ვერ ატფობს წყალსაც კი. დაბანას არეცხის არეცხვა, ეს არის შეუძლებელი ჩვენთან. მეტად ან ძალიან გვიან ღამე, ან ძალიან გამთენი იწყას. დანარჩენ დროს გას არანაირი ის არა. აი ვის შეიძლება რომ ან მიმართოთ, ან რაღაც საყედური ვთქვა. აი ხო არ შეიძლება ესე ჩვენ მეტი არა და წყლის გამაცხელებლები პასუხი ესეთი მოგწესო. ეს არ არის გათვლილი წყლის გამაცხელებლებზე. არ არის გათვლილი გამათბობლებზე. ნუ აბარი ისე დიმალობა დრო არა მაქვს. ამას ქვია კალორიულობა.
gazis caloriule ba, energo te va doba. Ai modi tamaze ager batoni ca halvat garsel pasos. Ia atunci unde am fost, au cine bat mi-a acceptat curat lebra, se zalea am nici nu l-o vani. Dar pirolic și mi-a se miulot so. Și oba halicele calbatons, da, cazul de pirobas, au celebrat mi-o accept, am ascultat, urat trebuie să mi-o martat și să vă mis. Este oficial, urat, are adapt, am tema să ger, ai mega dat scoți pe bani, e bulic calorii urobase. Dar oficial, urat, am să creșit și cum ați văzut, vedeți, s-a gol pe arat, vedeți, body type, scoți smida, calbatonul ghitla, da, aha, scoți smida, ghitla, am asmiat, s-a spus, urat, urat, mișa, mes sistema de Anglia, s-a cașulit, drus, Politehnicul Universității, Katagaski Gaukmes, Akrahteva e Kalvatono, Kaloriul Luba Kria, Amas Velapes, Minimalul Kaloriul Luba e Germania și, asemenea și Germania, Federația Republica și Rusetan, Gazirul Midis, și cubometre vitalizome, atas cubul Meteor, Arisveta, și Aris Joule, și Kiva Joule, Kria Mas, ai minimalul, unde ai fost ruvatas, odhasi dan, ruvatas, exas kilocaloriante. Kesmiceni, da, și sacă cu eloși, rațe modis, gazi, ai cerea sa scoarot, cerea sa scoarot, echla, exia ta s-a odhasidat, exia ta s-a putasandeat, ibito maro, gazi, ditrai, ceidani, rodadrat, exia s-a fidit ultiunda adugebas, ai ruata s-ruasi, ruata s-hrasi, romico, santo ce aduge, gaz, caloriul bag, da, bali, deci ce, aluția, tradiția, sacă cu eloși, comuniste de droidan, mi se atrasi cu buri metrite. Ei, sari, sari, ara sori mitgoma. Ami sa te sun, la se modis ca ha de tkven get fitrom, ege mai da porsire ba muaftinot, unda i fost damu ukite beli, miu kezoi beli, kuleviti laboratoria, razgida, tarkit, certificire buri, unda i fost, is unda zoma. Es kola peri, gasa kete beli, ratona, mare guli, vebeli, unda da, ake tos es kola peri. Is, mati sakmi, ada, ara interesem da, mișa, ses, ara interesem da. Ședevi cesaris. Aia este o odironie atunci. Agat s-a sușit vădne că omniste virus sunit mi-octariu gavit gazis gajvă nu arva. Aia e hva este u calbatoare bzanebis ardux cargatau. Ata si sfada sva dabal de vesep cu ata vire bule bădi gazia este. Metanis garda da. Gătădine bădă metani, propani, butani, ata si ragatze ebi au. Aia la stilu, frum ragatza e zep cu at șemu aparus. Amisatis controlia sa ciro. Sakașul, sașeu, cunez controli. Suede energetic, sami sunt sectari interese, mută, am intrat, mi-tu mete semechida. Și mare gulire, bă, mi se factura, check nu li ho. Ca să funcție, bira funcție, sunt așa scrubine, factura. Arată te da, ide da, ești Adamian, ramu de nimeni Adamian, smiti te peps, sunt ghive, șemu, sunt mai bebi, ghive, taripis, gada, hedo, bă, pe mare gulire, bă, cum se zice, valde bule, bă, iho, da, ratpam, da, ce în mumau și aruapi rept, a se mușa obas, unde a fost mare gulirebeli comisia, magram, unde și a slulos, tavisi funcție, bim, cațrat. E să arăți zalea niște lucruri. Am zis, ești laboratoriu, ai lobire, ba, ca apet, ca ha, am zis, ai tankpet, ta na, ha, sa și ne le bagă. Sama s-a urmuz la Hudan, podiști, a s-a urmuz la Hudan, a s-a urmuz la și dolar, am de, e dolar, azerbaidjanisca. Am, e, sama si dolar. Sama di di sara, e, al șuași, zici, mi-l dați să evidea, nu sunt trai, să ne arie, e, uțulebi. Polis, amuge, bahtele, organizează cartele, bombare, vle, diseva. Atuton race, heba, gazis pas, romusa, ce în Azerbaidjan, dar nu trebuie nimic de fapt. N-am duat zalian cargi pasia, șețon il pasi romelic gamudis. Nu, Aris, gazis corporația, romusa, carcoulic, valde, bule, bebiax, Aris, companie, romelic, ideb, sam gaz de mere, unde gana țilos, es Aris, socari, romelic, a cartulos, mașta, vita, porțile, sam cola pers, da, itera, romelic, resuque, socaris. Ei, filobili compania, da, Aris, Astransgazit, Filgazi, Romelic, Tbilisis, maștabit, ahorțeleps, am colapers. Spatașuris, Aris, Shirishem Tuobi, ho, Gazis, Nevis, Varna, Romelic, Kamutra Ulia, Shirishem Tuobi, Milis, Gaumar Taobit, Romelic, Sakafelu, Azerbaijan, Sakaf Shire, am stat la Kaf Shire, bit. Titeți, mă umată, am zis, am de nimai în slavă, mă putem. Cubometri, ce înțeam, goni, ormoza text-media. Vidiți magazinul Mușeaba, da, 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 da,
ეხება გაზის ტარიფს, რომელზეც მიმდინარეობს ეს მუშაობა და ძალიან მალე ამასთან დაკავშირებით გავაკეთებთ განცხადებას, თუ რა არის შესაძლებელი, რისი გაკეთება შესაძლებელი ელექტროენერგიის ტარიფს რა შეეხება დაწესებასთან დაკავშირებით. მთავრობამ უკვე გააკეთა ეს და მოხდა შემცირება. მე მინდა ასევე გავაჟღერო სხვა პროექტები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და 2003 წლის ბიუჯეტში უკვე გაწერილია. ეს არის ხელფასების მომატება პედაგოგებზე, 100 ლარით მომატება პედაგოგებს ხელფასი პირველ ეტაპზე. ასევე მინდა გითხრათ, რომ 50 ლარიან პენსიას ვინც იღებს, იმას გაუორმაგდება და 100 ლარი გახდება, ვინც 125 ლარს იღებს, 150 ლარი გახდება, ვინც 30 ლარიან დახმარებას იღებს, გაუორმაგდება, 60 ლარიან დახმარება იქნება, გაზაფხულზე ხმათესვა იქნება უფასო. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ დანაპირებს, რაც ხელისუფლებაში მოსვლამდე წინასაარჩევნოდ ვაკეთებდით, ამ ყველაფერს ახალი მთავრობა რა თქმა უნდა შეასრულებს. აი ეს ენერგო სახელმწიფო ენერგო სისტემა რო იმაზე რა ქვია სტადიონზე ნაციონალების იმაზე მიგვერეკებოდნენ ძალითაო და მოგვაშორეთ ეს მალკი სუბილაურის ხალხი აი ქა აგერ პირდები. რომელი სისტემა? აი სახელმწიფო ენერგო სისტემა როა. გამოწერო და ბატონო არ ვიცი ვინც დარეკეთ კარგით გაიზულებთ და გაიზულებთ ხო აწახვეთ არა დაწყებული ვარ რომ არჩევნებში მიეცით იმას ვიზეც გული გეჩოდათ იყვნენ ისინი ახლა ისინი ქართველები არიან ჯადაბას მაგრამ ზოგადად ამას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა ავალდებულებდა ეს არ ხდებოდა მარტო ელექტროსისტემაში და ენერგეტიკაში ეს ხდებოდა მასშტაბებლების მიმართ არის მერიის თანამშრომლების მიმართ, განგეობის თანამშრომლების მიმართ. კახი არის თქვენი ვალდებულება უნდა გასულიყვნენ. ხო, აი ეს თბილგაზი რაც იყო ადრეს, ასტრანსგაზი რაღაც თანამშრომლებს აიზულებდნენ ელოთ დაცხოვრების აგიტატორება და 500 ლარს შეგვიდებდნენ 500 ლარს მეორე და ჩელთა ბოდიოდა SMS-ები. ასეთი იყო ბნელი და ბინძური მექანიზმი და ხო ამის გამო ნუ მოკლავთ ერთას ვის გაიზურდა. მე ასე მინდა კიდე ბატონო და ვიცადე განმარტება გავაკეთო ტარიფებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი შეკითხვა იყო, მოხდებოდა თუ არა ეს ტარიფების შემცირება შეეხებოდა კახეთს. მინდა უთხრა კახეთის მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ეს მათაც შეეხებათ. კახეთის სადისტრიბუციო კომპანია დღეს გაკოტრების რეჟიმში იმყოფება და ამ ყველაფერს სუბსიდირებას გაუწევს საქართველოს მთავრობა. ყავით და ფინანსებს 3 თვის განმავლობაში მოუწევს სადღაც 850000 ლარის სუბსიდირება და რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება ეს 3.5 ლარი უწევს კი. ხო, ყოჩა, ხო, კახი, მოდით რეკლამაზე გამიშვით და რეკლამის შემდგომ გავაგზავნოთ საუბარი და დაგითხოთ ერთ-ერთ დამეწყვილეთ. რეკლამა ჩვენს ცენტრში ახლავე დაგიბრუნდებით.